გამარჯობათ, ეთერშია სოლიდარობის დრო, ტევე 4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი სტუმარი გახლავთ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი გიორგი არღლიანი. მოგესალმებით გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენს ეთერში. დავიწყოთ რეზოლუციით, ეუთოს რეზოლუციით და ესეთ საკმაოდ მწვავე განცხადებას აკეთებს უმრავლესობის წევრი ირაკლი ქადაგიშვილი. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია თავიდან ბოლომდე ნაკლოვანი, ქართული სახელმწიფოს ინტერესების შესაბამისობაში არ მყოფი რეზოლუცია, როგორც დეოკუპაციის, ასევე დემოკრატიულობის კუთხით ასეთი რეზოლუციები საკუთარ მრევლს დაუყარონ. აი ასეთი ტიპის განცხადებას აკეთებს ქადაგიშვილი. Ну, მე ტელემაყურებელს ვეტყვი, რომ საბოლოო ჯამში ეს ჩანაწერი თვითონ ტერიტორიულ საკითხებთან დაკავშირებით, უბრალოდ რუსული ჯარის გაყვანა არ გაყვანასთან დაკავშირებით იქნა გამოწვეული, არ იქნა მიღებული და გარდა ამისა, აქ საუბარი იყო იმაზე, აი თუ დავესესხებით ისე და ისევ ამ უმრავლესობის წევრის განცხადებას, აქცენტი არის ამისთანა, რომ ჩანაწერი უნდა იყოს კონკრეტულად ოკუპაციაზე, ანუ რუსული ჯარი კი არ უნდა იყოს ნახსენები, არამედ უნდა იყოს ნახსენები ტერმინი ოკუპაცია. ეს არ იყო ამ რეზოლუციაში ჩადებული და შესაბამისად გამოიწვია ქართული დელეგაციის პროტესტი. მას არ უჭერდნენ მხარს ასე ჩანაწერს. ამას მოყვა შემდგომში ის განცხადებები, რაზეც უკვე ვისაუბრეთ. გიორგი, თქვენი შეფასება იქნება საინტერესო ეუთოს რეზოლუციასთან დაკავშირებით და ჩვენ აქვე მოვისმინეთ, რომ თავად რუსეთი საერთოდ ორგანიზაციის დატოვებას აპირებს. ვხედავდით ბატონ ვოლოდინს, რომელიც იდგა იქ სახელმწიფო სათათბიროს პიუპიტერთან და იყო მოწოდება, რომ საერთოდ დატოვონ ეს ორგანიზაცია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. თქვენის ნებართვით ბატონ დავით, პირველ რიგში მე მინდა სამძიმარი გამოუცხადო მარნეულის საავიაციო ბრიგადის ფრენავის კახაბერ ზურაბაშვილის გარდაცვალებასთან დაკავშირებით მისი ოჯახის წევრებს, პირველ რიგში მის სამეგობროს, სრულიად საქართველოს და კიდევ ერთხელ თავდაცვის სამინისტროს. Ну, ერთდებით ამ სამძიმარს პარტიის სახელით, რა თქმა უნდა, და პირადად ვიცნობდი ამ პიროვნებას და დიდი დანაკლისი იყო განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ოჯახისთვის და შეერაღებული ძალებისთვისაც. Да კიდევ ერთხელ ვიზიარებ ამ წუხარებას უსამძიმრებ ოჯახს. რაც შეეხება ახლა ეუთოს განცხადებები და ეს მიმდინარე მოვლენები, ეს ყველაფერი არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ამ მიმდინარე მოვლენებში. ჩვენ ნახეთ ახლა, ну, მოდი დავარქვით ყველაფერს სახელი. ეს არის მზადება არჩევნებისთვის, ანუ არჩევნებამდე ან არჩევნების შემდეგ ხელისუფლების ძალადობრივი ცვლილებისთვის და ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ეს. ახლა მე ჩემთვის სიახლეა თუ გაიწვიეს, თუმცა მნიშვნელობა ქონდა აქ სხვა რამის. აქ ძალიან კაფიო აქცენტები გაკეთდა. მოდი დავაკვირდეთ ჩვენ ესეთ ჩანაწერები 2008 წლის შემდეგაც და მანამდეც. ახლა ჩვენი მეგობრობა ამ დასავლელ ესე იგი წარმომადგენლებთან და ამ სოფლიო ლიდერებთან რაიმე შედეგის მომტანი არ ყოფილა და ეს ჩანაწერები დღემდე, ცოტა სხვა რაკურსით რო შევხედოთ ამ სიტუაციას, რასთან არის საქმე, მხოლოდ და მხოლოდ წაქეზების და კონფლიქტის არმოგვარების თემას ემსახურებოდა. ეხლა იკვეთება ესეთი რაღაცა რუსეთთან დაკავშირებით. მოდი პირდაპირ თქვათ, დღეს ორი მთავარი მოთამაშე არის ჩვენს პლანეტაზე, ასე ვთქვათ, სამხედრო მოთამაშე, ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი, რომლებიც ყოველდღიურად ზრდიან დაძაბულობას და არ ვიცი ღმერთმა არ ქნას შესაძლებელია ეს ატომურა ბრძოლამდეც მივიდეს, რაც იქნება ყველასთვის ძალიან ცუდი დასასრული და ამ პირობებში გამოიკვეთა რუსეთის ლიდერობა ჩვენს რეგიონში და არა მარტო ჩვენს რეგიონში. ახლა აღარ დავიწყებ მას ლაპარაკს ბრიქსი, კიდაც ეს შანხაის სამიტი ახლა რო იყო და მაგ თემასაც განვიხილოთ განცხადების დასკომთან მიეხდა. ახლა დღის წესრიგში დადგა ესეთი რაღაცა, რომ შესაძლებელია რაღაცნაირად და ამის ყველანაირი კონტური არსებობს, რომ საქართველოს რუსეთ შორის ურთიერთობების ან გაყინული ურთიერთობების ღობა დაიწყოს და ჩვენ ამის კონტურებს ხედავთ.
ამ შემთხვევაში იმისათვის რომ ეს კონფლიქტები აფხაზეთსა და სამაჩაბლოსთან დაკავშირებით ჩვენი ტერიტორიული პრეტენზიები რაც გაგვაჩნია რუსეთთან ნუ იქნება და შემდეგშიც უკვე მათი პოზიციის ცვლილებით არ მოხერხდეს და მე იმედი მაქვს რომ ამას ჭალებში ვიტყვი ამას არ ჭამს რუსეთი და რაღაცნაირად არ აყვება ამ თამას რუსეთი და არ გამოიყენებს მაგას ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ საწინააღმდეგოდ აქედან გამომდინარე აქ კიდევ ერთი ძალიან ნიშანდობლივი და ხაზგასასმელი ესე იგი ესეთ წინადება იქნა ეს ჩანაწერი გაკეთებული რომ თბილისის კონტროლებადი საქართველოს და ის რომ აფხაზეთი და სამაშაბლო კიდე ცალკე კონტექსტში ყונה თქვენ ამასაც ძალიან მისაქცევი ყურადღება აქვს აქ შემთხვევით ნაღმები ხო არ არის ჩადებული იმიტომ რომ თბილისის კონტროლებად საქართველოს რას ნიშნავს გარდა აფხაზეთი და სამ არის კიდე რამე რასაც ვერ ვაკონტროლებთ თუ სადმე არის კიდე ნაღმები ჩვენ ხო ვიცით უამრავი ნაღმები გვაქვს სამამავლოდ მინიშნებები ხომ არისო ესეც და ჩვენი ერთ-ერთი დაშინების ძბელობაც რომ ყველაფერზე წამსვლელები არიან თუმცა მე მადვარ დარწმუნებული და იმედი მაქვს რომ ხელისუფლება მიიცის რომ დასავლეთი ყველაფერზე წამსვლელია და ამის საწინააღმდეგოდ ამის პრევენციისთვის ალბათ ზომებსაც მიმართავს და მიიღებს ასე რომ ძალიან კარგი თუ ამოიღეს და ეს ჩანაწერი ამ ფორმით ამ ჩანაწერით არ გავიდა ეს რეზოლუცია თუმცა ძალიან ყურადსაღები ფაქტი იყო და ჩვენ ყველა ამაზე უნდა დავფიქრდეთ. კი ბატონო, სხვათა შორის აი ისევ და ისევ ციტატა შემეძლია გავიმეორო ამ ქადაგიშვილის მიერ ნათქვამის სპეკულანტური მანევრით წერენო, ანუ რეზოლუციაში ჩანაწერზე იყო საუბარი, რუსული ჯარი იქნას გაყვანილი, რატომ რუსული ჯარი დაწერე, რომ ეს არის ოკუპანტი ჯარიო. ეს სიტყვა ამ თავარი, რა სიტყვის გამოყენებაც ევროპის სხვადასხვა სტრუქტურებს ძალიან არ უნდათო. და თქვენ ახლა საუბრობდით მეც შემიძლია დავადასტურო რომ პერსპექტივაში მიდგომები ესეთი манипуляტიური მიდგომები თუნდაც ან დასავლეთის წარმომადგენელთა მხრიდან და ახლა ეს არ არის პრინციპში ხელწამოსაგრავი სტრუქტურა ეუთო საპარლამენტო ასამბლეა უამრავი ნუ კომპეტენტური ხალხი არიან თავიანთ კომპეტენციის ფარგლებში რა თქმა უნდა მაგრამ ეს არის პრინციპში მხარე და რასაკვირველია დასავლეთი აწარმოებს რა რუსეთთან პროქსიომს და შესაბამისად იმასაც ცდილობს რომ არ დაკარგოს გავლენა საქართველოზე რა თქმა უნდა ასეთი манипуляტიური ჩანაწერები იქნება ნებისმიერი ასეთი ტიპის რეზოლუციებში სამომავლო პერსპექტივაში არავის არ უნდა კონდეს საქართველოსი ილუზია რაც არ უნდა ინტეგრირებული იყოს ეს ქვეყანა საქართველოს რაც არ უნდა ინტეგრირებული იყოს დასავლურ სტრუქტურებში, რაც არ უნდა მინიმუმამდე იყოს დაყვანილი, ვთქვათ, პირობითად ეს რუსულ საფრთხეზე საუბრობენ, რუსეთის გავლენებზე და ასე შემდეგ. ხალხთა შორის ურთიერთობაც კი რო დაალაგდეს, დასავლეთი არანაირად არ მისცემს უფლებას თბილისს, რომ იყოს სოხუმის ან ცხინვალის ზემდგომი. ამიერიდან უბრალოდ ამას манипуляტიურად გამოიყენებს როგორც ბერკეტს, რომ თავად იყოს იქ საქმეთა მწარმოებელი. და არ შემიძლია უბრალოდ აი მაგალითისთვის არ მოვიყვანო, მე სიმართლე გითხრათ, სათვალეებიც კი გავისწორე, უფრო ახლოს ჩავიხედე, ხომ არ მელანდება მეთქი. IPN-ზეა დღეს ინფორმაცია აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობის, აი აქ თბილისში მჯდომი მთავრობის წარმომადგენლები ჩავიდნენ სტამბულში და შეხვდნენ სტამბულის პატრიარქს, კონსტანტინოპოლის პატრიარქს. ხო და ნუ ისაუბრეს სხვადასხვა საკითხებზე, მათ შორის აფხაზეთში არსებულ ვითარებაზე, რა უნდა მოესმინათ ამ კაცისგან, ანუ ამ კონსტანტინოპოლის პატრიარქისგან. ნუ დალოცვით კი ბატონო, დალოცავდა სანთელს აჩუქებდა, მაგრამ რა უნდა გაეგოთ ისეთი ხელშესახები? იქ არის რეალურად პრობლემა, საეკლესიო პრობლემა, მაგრამ ამ პიროვნების ბართოლომეოს არქონდონისის ეგიდით იქ არსებობს უკვე შექმნილი ეგრეთ წოდებული აფხაზური მიტროპოლია, რომელიც პირდაპირ ემორჩილება მას, ოღონ ასეთი შეფარული გზით. ანუ ფანარიდან, სტამბულიდან ეგზავნებათ იქ გარკვეული თანხებიც, ხდება მოწესრიგება ამ საეკლესიო თქვათ სამონასტრო ცხოვრების რესტავრაციები ხდება ტაძრების და ასე შემდეგ, მაგრამ ის ლობირებს აფხაზეთში ამ ეგრეთ წოდებულ თუნდაც აფხაზურ მიტროპოლიას, რომელიც თვლის რომ სწორედ კონსტანტინოპოლის პატრიარქია მათი პატრიარქი და არა ვთქვათ
საქართველოს ან რუსეთის ან კაპლია და ასე შემდეგ სხვადასხვა სასულიერო პირები. შეთანხმებული თუ იყო ჩვენს უწმინდესთან ეს ვიზიტი? რა თქმა უნდა არ იქნებოდა ეს შეთანხმებული. ალბათ ნუ შესაძლოა საქმის კურსში ჩააყენეს, მაგრამ ნაკლებად სავარაუდოა და ჩვენ ახლა ცოტა განსხვავებული თემა, ახლა ეკლესია, ჩვენი დედა ეკლესია, ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობთ ევქარისტიულად, ახლა ეს რაღაც ერთიანია, თუმცა საქართველოს ავტოკეფალური სამოციქულო ეკლესიაზე არის ძალიან დიდი ზეწოლა ასევე ქრისტიანული სამყაროდან. ჩვენ ახლა სხვა იმებს კონფესიებს რო არ შევეხოთ, აღნიშნული თემაც ალბათ ამის ირგვლივ ტრიალებს და საერთოდ განსხვავებული მიდგომებით. ჩვენ გვახსოვს ახლა ჩასულები იყვნენ მსოფლიო პატრიარქთან და იქიდან სთხოვდნენ, რომ რაღაცა ჩვენს უწმინდესზე ზეწოლები განხორციელებულიყო და ასე შემდეგ. მე ახლა მარჩიელობა რო არ დავიწყოთ, ალბათ ესეც ამ მიმდინარე მოვლენების ერთ-ერთი მიმართულება იქნება. ძალიან კარგად მუშაობენ, მოდი პირდაპირ თქვათ. ახლა მაგალითად რატომღაც ახლა გაახსენდათ პანსიონატში, ბავშვთა პანსიონატში გახსოვთ ალბათ, მე უფესრო ბავშვები წაართვის და 57 შეიძლება მეშლება რამდენიმე ბავშვი და თურმე იქ ცუდი მდგომარეობა ყოფილა და რაღაც ეს რამდენიმე წლის წინ იყო, მაგრამ წელს უკვე გითხრეს, რომ ბოდიში უნდა მოიხადოს ხელისუფლებამ და უნდა დაეკისროს პასუხისმგებლობა იმ სასულიერო პირებს, ვინც თურმე ამას რატომღაც ახლა გაახსენდათ, რომ ის გაეროს ქალთა ის რო არის იშიკავა ორგანიზაციის ქალთა უფლების ის დამცველი, იმან რატომღაც ახლა გაიხსენა, რომ თურმე კოტირება რომ მოიხსნა, გენდერულ კოტირებაზე იყო კი, მოიხსნა საქართველოს გამოხატა შეშფოთება. შეშფოთება ახლა უკვე 2-3 თვე რო არჩენებ დარჩენილი და იმედოვნა, რომ ის 25%-იანი ისა სასწრაფოდ გამოსწორდება ეს პრობლემები და 50%-ზე აიწევს და ასე შემდეგ და იქ ვიღაცა ბარხლომეოსთან ჩავიდა, ვიღაცა იქ, ვიღაცა ეს ყველაფერი ერთიანობაში ქმნის ძალიან საშიშ ფონს. მოდი პირდაპირ თქვათ. ნუ ეხლა ალბათ მანდატს მივიღოთ, არასამთავრობო ორგანიზაციები პოლიტიკურ პარტიებს აყალიბებენ და ლეგალურს ხდიან, რომ რაღაცა თანხები გამოიყენონ და მეორე თითქოს მთელი საქართველოს თვითონ არიან. იგივე ხდება არსებულ პოლიტიკურ ფლანგზეც, იქნება სხვა, ანუ ოქტომბრის ბოლოს სურათი უნდა იყოს ასეთი, რომ არის ქართული ოცნება და არის ყველა დანარჩენი. აი ეს სურათი როგორ ჩანს გონიათ რომ მიღწევადია, ეს ყველა კუთხით, ეს მარტო პოლიტიკურ სცენაზე არ არის ლაპარაკი, აქ სასულიერო კუთხითაც, იქ სამინისტროების დონეზეც, იქ ის და ეს ფონი თუ შეიქმნა, მე ალბათ გადატრიალებისთვისაც სუფრა მზად იქნება და ალბათ სვავებივით დაიხვევიან ჩვენ საქართველოს და ამ კონტექსტში მინდა განვიხილო ეს ვიზიტიც, თუმცა საინტერესო იქნება რა სიტყვიან შემდეგ, რატო იყო ჩასული და რასაც სიტყვიან ის რა თქმა უნდა არის. Ну, ერთადერთი თავის დაზღვევის მიზნით ალბათ იქ თავად ფენერი იზღვევს თავს და გამოხატულია ამ ინფორმაციაში, რომ ამ კონსტანტინოპოლის პატრიარქმა მტკიცე მხარდაჭერა გამოხატა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ და კიდევ ერთხელ ურყევად დაადასტურა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის იურისდიქცია აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე. რატო ჩვენ გვახსოვს, რომ სპიძინა ივანიშვილის დაბრუნებული აფხაზეთა ცხინვალ ჩვენ არ გვინდაო. ეს ის ხალხია, რომლებსაც საქართველოს სიკეთე, ნუ და ეს ხალხი რომ გამხმანებლები არიან იმ დასავლეთის. ჩვენ ახლა აი მაგალითად ის გაკვირთ რომ შევეხოთ ახლა სააკაშვილის რეჟიმი როცა იყო, ხო, სისტემური რეჟიმი და ნუ აღარ მოყვები რა იყო და როგორ იყო. ჩვენ რატომღაც ისრები გადატანილი, ჩვენ რამ ხალხს მოსახლეობას გადატანილი აქვს სააკაშვილზე მის გუნდზე და სიძულვილით, მაგრამ ჩვენ კარგად უნდა დავფიქროთ, რომ ისინი მხოლოდ და მხოლოდ შემსრულებლები, კარგი შემსრულებლები იყვნენ, თორე მთელი ეს ზიზღი ჩვენ დამიდან, არ ვიცი საიდან ამდენი სიძული ქართველი ხალხისა და საქართველოს მიმართ იყო დასავლეთიდან წამოსული, რომლებსაც პირნათლად ასრულებდა სააკაშვილი. ეხლა გინდაც უკან დავუბრუნდები ეხლა იმ ეუთოს ჩანაწერებს. დღეს თუ ისე დაალაგდა რომ რუსეთ-საქართველოს შორის ეს ყინულის ლღობა დაწყებულიც არის და რაღაცა ნაბიჯებშიც გადაიზარდა, ყველაფერს გააკეთებს რომ როგორმე ეს არ იქნეს აღიარებული აფხაზეთი და ცხინვალი, ნუ არ დათფეს ჩვენ შორის ურთი აქ მარტო ტერიტორიებზე არ არის ლაპარაკი, აქ ჩვენ ძმები მყავს დასაბრუნებელი და ის ცარიელ ტერიტორიებზე, ჩვენ ხო რაღაც ცარიელ ტერიტორიებზე არ ვლაპარაკობ, ჩვენ შორის ძალიან ბევრი სადა პატარა ესეთი აი ამ პატარ-პატარა იმეებით ალბათ ზიანს აყენებენ უკვე წინასწარ ამ ყველაფერს. მე რატომღაც ეჭვი მაქვს რომ
მოდი ესე ვთქვათ, ეს დაძაბულობები, რაც მსოფლიოში მიმდინარეობს, ბოლოს და ბოლოს დამთავრდება მაგიდასთან დაჯდება. ჩემი აზრით ორი ქვეყანა, ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი, იმიტომ რომ დღეს დაძაბულობებს ქმნიან სინამდვილეში ესენი. შეიძლება ახლა ჩინეთი ეკონომიკურად მსოფლიო დონის ქვეყანაა და ვითარდება და ასე სხვა, მაგრამ სამხედრო თვალსაზრისით დღეს რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები, ნუ დიდ ბრიტანეთთან ერთად ქმნიან ამინს და არ არის გამორიცხული, რომ ჩვენი ცუდი პოლიტიკის გამო და ჩვენ ყოველ გადაცემაში მოუწოდებთ ქართულ ხელისუფლებას, რომ იქნებ გადადგას შემხვედრი ნაბიჯები, ამდენი განცხადება გაკეთდა რუსეთიდან, გადადგა სანამ დროა. უკვე დაგვიანებულიც ამარა, სანამ დროა, თორე ჩვენ ისევ სათამაშო საჯირი თუ ბურთი გავხდებით, იმიტომ რომ თუ ისე დაალაგდა მართლა მაგინდა ტრამპი თუ მოვიდა ხელისუფლებაში და ამისი კონტურები ძალიან კარგად იკვეთება და ჩანს, ამის პროგნოზ უბრალოდ არ ვაკეთებ, სავარაუდოდ რომ თქვათ, ჩინეთი გახდება, არ ვიცი, ჩინეთის ინტერესი, ნომერ პირველი ინტერესი და რაღაცა საჯილდაო ქვასავით ჩვენ სადმე არ გავიწიროთ ისევ, როგორც ეს ყოველთვის ხდებოდა საქართველოში და ამის კონტურები და როგორც ჩანს ამას გრძნობენ დასავლელებიც და ეხლა შეატრიალეს პლასტინკა ბჭრალებში ასე რომ თქვათ და იწყებენ უკვე იმის უარყოფას, რაც 35 წელია ვითომ ჩვენ გვერდიყვნენ და არაღიარების პოლიტიკას. და ნელ-ნელა ესე იწყება და შეიძლება ერთ კვირაში, ორ კვირაში, ორ თვეში არჩევნების წინადღეს ისეთი ტექსტები გამოაცხონ, რომ შანტაჟის შემსრულებელი ნაციონალურ მოძრაობასაც პირი დარჩეს ღია. კი, არ არის გამორიცხული ასეთი შანტაჟის პოლიტიკაც იქნას გამოყენებული. Ну, ჩვენ უბრალოდ სტატისტების როლში ვართ, ჩვენ დავაკვირდებით, როგორ განვითარდება მოვლენები. ამ ეტაპზე ახლა წინასწარ ცოტა რთულია ამის თქმა, მაგრამ ნუ არჩევნებს რაც შეეხება, ახლა ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები იქნება გადამწყვეტი, პრინციპში იქნება არჩეული კურსი. Да, საინტერესოა, რას იზამს თუმდაც ეს რადიკალური ოპოზიცია, იქიდან გამომდინარე, რომ როგორ ჩანს, ისინი თავიანთი პატრონებისგან იღებენ კაფეო გზავნილებს, თუ რა უნდა გააკეთონ, როგორ იმოქმედონ. დღეს მაგალითად ასევე მე გავეცანი მასალას, მართალია იყო იქ რელოკანტებზე საუბარი რა, მდგომარეობაში არიან ახლა თუმდაც აი ეს რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც, ну, ლიბერალები, მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომლებიც გამოიქცნენ რუსეთიდან და რა მდგომარეობაში უწევთ საქართველოს არსებობა. მარტო რუსებზე არ იყო იქ საუბარი, თუმდაც უკრაინელები და ასე შემდეგ, მაგრამ პათოსი თავად მასალის ისეთი იყო და აი ბოლო პასაჟი იყო თვალშისაცემი, რომ ახლა გერმანელები საკმაოდ ისე სკორპულიოზურად უდგებიან თუნდაც საინფორმაციო პოლიტიკას, პირდაპირ იყო მინიშნება, რომ ქართული ოცნება მოიგებს ამ საპარლამენტო არჩევნებსო, თუმცა ამ არჩევნების შემდეგ შეიძლება აქ დატრიალდეს, აი სიტყვა უბედურება არ ეწერა, მაგრამ დაძაბულობა იქნება იმ დონის, რომ სერიოზული დაპირისპირებები იქნებაო. და ასევე იყო მინიშნება გაკეთებული, რომ შესაძლოა დაიძაბოს ვითარება აფხაზეთისა და ცხინვალის მიმართულებით. ამაზეც ჰქონდათ აქცენტი გაკეთებული. ხლა გერმანელებს არ ესიზმრებათ ასეთი რაღაც, საკმაოდ მაღალ დონეზე აქვთ ქნებავთ და დაზვერვა, ქნებავთ კომუნიკაცია, კონტრიბუცია, იგივე ამერიკელებთან, ну, აკვირდებიან საკმაოდ ისეთ გამადიდებელი შუშით თუნდაც რუსეთის მოქმედებებს, ასე რომ ყურაცაღებად მომეჩვენა ეს მასალა. პირდაპირ უდევთ თავიანთ საიტზე, Deutsche Welles უდევს ეს მასალა. ერთი მიმართულება, სადაც პირადად მე მშვიდად ვარ და ეს თავიანთ 12 წლიანი მართლობის პერიოდში ქართულმა ოცნებამ, ну, ასე ვთქვათ, დაამტკიცა ის არის, რომ პროვოკაციებს ქართული მხრიდან აფხაზეთსა და სამაჩაბლოს მმართველებით არ ველოდებით. მოდი ეს პირდაპირ ვთქვათ, და ძალიან უფრთხიან ამ თემებს და მიხარია რომ ესია, თუმცა და ამას ვერ გამოიყენ, თუმცა შიდა არეულობას კი ყუთებიდან მისული ამომრჩეველი, არ ვიცი ახლა 100 თუ არა 90-იანი პროცენტიანი გარანტიით პირადად მე ვამბობ და ჩემს ირგვლივ ყოფები ყველა, რომ აქ 60-ზეც არის და 70%-ზეც არ გაუჭირდება ქართულ ოცნებას მოგება. თუმცა ჩემო ძვირფასო ხელისუფლება, მინდა კიდევ ერთხელ მოგმართოთ და მაგალითი მოვიყვანო, აი ახლა ფეხბურთელების, არ ვიცი, საბედნიეროდ ვერ მოახერხე მე მისვლა, თორე იქ ალბათ რაღაც ჩარში გავეხოვი და რატო.
აი დავაკვირდეთ ეს სინამდვილეში ეს ამხელა გრანდიოზული დახვედრა და რაღაცა ნუ წინა საარჩევნო პერიოდია და ორივე მხარე მშვენივრად იყენებს მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ ბევრად უკეთესად იყენებს და აი რაღაცა ის შემოაქვს აი რისთვისაც ჭირდება ესეთი რაღაცები შემოაქვს ეს არეულობა აი მავიღოთ მაგალითი როცა ბატონი პრემიერი კობახიძე გამოდიოდა სიტყვით და 20-მა გინდაც 50-მა იქ ყოფმა არ ვიცი ტერმინი გამოიყენეს ჰეითერებმა შეძლეს რომ კაცი გაეჩუმებინათ იქ მისხივებით იქით იქ ის და დანარჩენები თუ ქართული ოცნების ამომრჩევლები არ იყვნენ ნეიტრალურები მაინც ხო იყვნენ რისი თქმა მინდა როგორ ხთეხე მოხერხებადი როგორ ხდება ამხელა ტალბაში 5-6 კაც თავისას როგორ ანუ რისი თქმა მინდა რომ ბატონო ხელისუფლება თქვენი ამომრჩეველი არის პასიური დროა შეიგნოთ ესა ამათ 200 და 300 და 3000 კაცი როყავთ ესენი არიან აქტიურები მოწამულები ზომბირებულები ფაქტიურად საკუთარ თავს არ ეკუთნიან იმართებიან აი ხანდახან გონია რომ რობოტებთან გვაქვს საქმე და არც რა ვიცი ეხლა იმაში არ მინდა გადაიზაროს არც მაგას არ გამოურიცხავ აი კლინიკა რა ეს სერიოზული სამუშაო სამკურნალო ხო და თქვენ უნდა მიიღოთ აი წინა საარჩევნოდ მაინც ის როგორც მაშინ მიიღეთ გზის გადაკეტებზე რომლებსაც არ ვაპატიებთ რომ დარწმუნდით რომ შესაძლებელი იყო ან ხიდების გადაკეტვა მაგისტრალების და რაღაცა რა დროებითი კანონები მაინც რაღაცეები უნდა გაამკაცროთ რომ რაღაც კანონის ზალით ესეთი რაღაცეები აღკვეთილი იყოს წინააღმდეგ შემთხვევაში ყველაფერი მიდის იქითკენ რომ იქნება მართლა დიდი არეულობა და ოღონდ არეულობა ახლა მე რისი თქმა მინდა რომ აქედანვე ვიძა გამორიცხულია ქართული ოცნება რომც არ დარჩეს ხელისუფლებაში გამორიცხულია ნაციონალური მოძრაობა ეს კოლექტიური ნაცმოძრაობა დასავლეთის ეს საცეცები მოვიდეს ხელისუფლებაში იმიტომ აქ იქნება და გარდაულად იქნება სამოქალაქო ომი რომელიც ორივე მხარისთვის დასრულდება ძალიან ცუდა ქართული კაც შეუძლია მოთმინება არ ვიცი აი ქართული მოთმინება ეს არის რაღაც ფენო მაგაზე შეიძლება ტომები წერო მაგრამ რაღაცა რო წდება ეს გონებაში ხო მე ქართული კაცის გაჩერება ძალიან რთულია და საკუთარ თავს აღარ ეკუთვნის და შედეგებზე მე ქართულ ხალხს პასუხს ნუ მოსთხოვ და აქამდე არ უნდა მიიყვანოს ამ ქართულ მოცნებამ თითოეული ის გამოსულა თითოეული ჩანაწერი ამათი მოქმედებები აი ხლა ის პარტიების გაერთიანებები პირდაპირ ეთერში ეს რა უბედურება რა წესი პირველი მახსოვს LGBT ის რო გაკეთდა პლანშეტზე ხელის მოწერის გაკეთდა და ხო მე დღეს ყველა მაგ რაღაცა ერთი ხელწერა არ არის რაღაცა საერთო ქვაფში იხარჯება საქართველოს უბედურება და ამ საქართველოს უბედურების ხარში ემსახურებიან აი თითოეული ესენი და შვიდა და იმედი მაქვს შვიდა დაარზის ქართული ოცნება და შვიდა და არ უნდა იჯდნენ ხალხი თქვენ გიჭერთ მხარს იმიტომ რომ მართლა ადამიანები რომლებიც დღევანდელობას აი ბეწვის ხიდზე გასვლის პერიოდს დღეს არის რა ვიცი ხა რაც საუკუნეში ერთხელ ხდება ის მიმდინარეობს სოფლიოში მარტო საქართველოში არა და ის გამოძახილია საქართველოში ხო ძალიან ბევრი პოლიტიკოსი პარტიაც არასამთავრობო ორგანიზაციაც გაგებით მოეკიდა მიუხედავად იმისა რომ ძალიან დადებითად არა ვართ განწყობილები ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ მოვეკიდეთ გაგებით და ჩავეხსენით ამ შემთხვევით ჩვენი საქციელით ჩვენი მონდომებით პარტიული ინტერესებს არ შევწიროთ საქართველოს ინტერესები და გევარდთ სადარაჯოზე თუმცა რაც ხელისუფლების გასაკეთებელია ის უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ დროულად და კიდევ ერთხელ ვამბობ, იმედი მაქვს რომ აკეთებს. არ ჩანს, მაგრამ იმედი მაქვს და იმას ვერ დავიჯერებ, რომ რაღაცა პროცესი მიმდინარეობს იქ გადაბარების პროცესი. ა გამორიცხულია. ერთადერთი მე წინა გადაცემაში გამოვხატე შიში იმის მიგა კოალიციურ ხელისუფლებაზე არის ფიქროს ქართულმა ოცნებამ, იმიტომ რომ აქედანვე ვეუბნები რომ თუ ვინმე იქნება წინააღმდეგი ამ კოალიციურ ხელისუფლებას ხო ნაციონალური მოძრაობა იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას უნდა ანშლაგით მოსვლა რევოლუციური ხელისუფლება რომ მას ტალღასავით გადაუაროს საქართველოს და ის აჟურში მოიყვანოს და მოამზადოს განტევების ვაცად მე საქართველოს და შეგვაკლას ალბათ რომელიღაც იმას ინტერესებს. დღეს ამ ნაცებს სხვათა შორის ჰქონდათ პოლიცსაბჭო იქ განცხადებებიც გაკეთდა იმასთან დაკავშირებით რომ უფრო სისტემატიური უნდა იყოს ეს პოლიცსაბჭო და ну, აი მაგალითად ბოკუჩავა ამბობს ასეთ რაღაცას. ну, აქ კონკრეტულად დეკლარაციაზე საუბრობს, მე უთოს დეკლარაციაზე, მაგრამ იქ პარტიულ
ამ პოლიცაბჭოსთან დაკავშირებითაც გაკეთდა ეს განცხადებები, მაგრამ მოდით მაინც ჩავიკითხავ, შეუძლებელია რაიმე გამამართლებელი მოიძებნოს იმისთვის, რომ ეუთოს დეკლარაციას ივანიშვილის პარტიის წარმომადგენლები ემიჯნებიან და მხარს არ უჭერენ. ეს არის ქვეყნის ღალატის ტოლფასი და ამას უბრალოდ ახსნა არ აქვს, ამბობენ. Ამბობს ეს ბოკუჩავა. Ну, მათ პირდაპირ აქვთ დაყენებული ეს ვექტორი კონკრეტულად, ну, პრინციპში ასრულებენ დავალებას, მათი პატრონები ახლა ცნობილია, პირდაპირ ბაიდენის ადმინისტრაცია მათ ლობირებს და ყველანაირად ეცდებიან, რომ ვითარება თავიანთ სასარგებლოდ შეცვალონ. Რა რესურსი აქვს ამისთვის, ახლა ჯერჯერობით გაურკვეველია, მაგრამ ის, რომ არჩევნების მერე ყველანაირად შეერწდებიან დაძაბონ სიტუაცია, ამაში ორი აზრი არ არსებობს, ვინაიდან სხვა გამოსავალი უბრალოდ არ აქვთ. ისე არის ერთი მაინც რებუსი, სხვათა შორის თავადაც ამბობენ, ხაზარაძემ თქვა ამას წინათ, რომ ნუ ექნება ქართულ ოცნებას იმედი, რომ კვლავ თქვა გაიმარჯვებენო, ჩვენ გავიმარჯვებთო. აქ არის ერთი პატარა ძაღლისთავი დამარხული. ანუ მართალია ტრამპი შეიძლება მოვიდეს იქ ხელისუფლებაში და გაიმარჯოს, მაგრამ მანიპულაციური მართვისთვის მათი საელჩო იქ ხომ ეშელონირებულია ხელისუფლების გადაბარება. ანუ სენატი, კონგრესი, კომიტეტები, ანუ არ არის ისე მარტივად, რომ ერთი ადმინისტრაცია იცვლება და იქ ვთქვათ ყველა ელჩი თუ საელჩო პირდაპირ ემორჩილება ახალ დირექტივებს. იქ საკმაოდ ისე ფილიგრანულად აქვთ ეს ყველაფერი გადანაწილებული საიმისოთ, რომ საგარეო პოლიტიკური მიმართულება და ბერკეტები შტატებისთვის იყოს შენარჩუნებული. არის ლოგიკა იმაში, რომ თუნდაც მოვიდეს ტრამპი, მაგრამ მანამდე ეს ქალბატონი, რომელიც ახლა არის ელჩი, დენიგანი და ბევრად გამოცდილია ვიდრე დეგნანი, ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ შეცვალოს აქ ხელისუფლება პირდაპირ ვიტყვი. დაუშვათ ის, რომ ოცნება გავა პირველ ადგილას და აქვს ამის შესაძლებლობა და ვთქვათ დღეის მონაცემებით ეს პროცენტი არის, თუნდაც ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით, მაგრამ აქ საკითხი დგას სხვაგვარად, რომ თუ მოვიდნენ ეს ოპოზიციონერები ისე, რომ შექმნეს კოალიცია, მათ ექნებათ პრეტენზია ქვეყნის მართვაზე და ეს არ მგონია ოცნებისთვის იყოს სასიხარულო ინფორმაცია. ამიტომ ის, რომ ვთქვათ, იქ ტრამპი მოვა და კვლავ იქნება მხარდაჭერა, ვთქვათ, ოცნების მიმართ, შესაძლოა ეს ილუზორულიც იყოს. ეს სიმართლისთვის უნდა ითქვას, რომ არის ამაში ლოგიკა. კი ბატონო, მოკლედ, იცით რა არის, ეს ტრამპის თემა არის, მე მაინც ვფიქრობ, რომ ცოტა გაზუიადებული მაპატიონი ხალხმა, ვისაც გაზუიადებული იყოს ტრამპი და რას გულისხმობ. ეხლა ტრამპი გინდათ პიროვნულად, გინდათ მისი ადმინისტრაცია, გუნდი და ასე შემდეგ, არ არის ეხლა ჩვენი რაღაცა სოფლის მეზობელი, რაღაც კარის მეზობელი და რაღაცა. მე ვფიქრობ და ეს სწორედ დასაწყისშიც მაგაზე დავიწყე ლაპარაკი და გეთანხმებით ბატონო დავით იმაში, რომ რომც მოვიდეს ტრამპის ადმინისტრაცია ხელისუფლება, ტრამპი და მისი ადმინისტრაცია ხელისუფლებაში, მე არ ვფიქრობ, რომ რაღაცა ერთ დღეს გადმორეკავენ და თქვენ კარგად იყავით და რაღაცა და ესენი დარჩებიან ეს წიწილები კრუხის გარეშე. ესე არ ვფიქრობ პირიქით. მე ვფიქრობ, რომ სხვა ფორმით, მაგრამ ნამდვილად გამოიყენებს ტრამპის ადმინისტრაციაც მომავალში ამ საქართველოს, ნუ ამაზე კარგი რა უნდა, რითი უნდა მართო ქვეყანა, როცა არ ვიცი 30% თუ მაგათ ხმას აძლევს, მე თეორიულ შანსაც ვეღარ ხედავ ჩვენი ქვეყნის გადარჩენის მაშინ. თუმცა მადლობა ოფას, მთლადესი არ არის. მე აქ რას ვამ და წეღანაც ამით დავიწყე, რომ არც ტრამპის ადმინისტრაციის იმედზე უნდა ვიყოთ ჩვენ, არც ბაიდენის ადმინისტრაციაზე და მოდი პირდაპირ ვთქვათ, არც ასე ვთქვათ, რუსეთს შევეცოდებით, ჩვენ არ გადავდგამთ ნაბიჯებს რუსეთისკენ, მაგრამ შევეცოდებით მოდი ამათისა და ეს არა, აქ არის საკითხი დგას ძალიან, არ ვიცი, ზოგს ეშინია ამის თქმა, მაგრამ მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ თუ ოდესმე რთულად ქონია საქართველოს მდგომარეობა და მისი სახელმწიფოებრიობა რაღაც საფრთხეზე დამდგარა, მე არ მე ვერც ერთ ისტორიკოს ვერ მომიყვას მაგალითს, რომ ამაზე ცუდად ქონია როდისმის ამდენის მოღალატე, შიდა მოღალატე გარემტრებზე, კაცო 100,000 თბილისელს ერთ დღეს მოგვაჭრეს თავი, მაგრამ ფენიქსივით ფერფლიდან აღდგებოდა, იმიტომ რომ შიგნით იყო ერთიანობა და ის რაღაცა მუხტი არსებობდა. ამდენი მოღალატე რომ შიგნით ყავს
მარა საბედნიეროდ შიგნით არ წყდება ჩვენი ბედი და წყდება გარე მოთამაქ არი აქტორების გარე აქტორებთან, ამიტომ მართებს ქართულოცნებას რაღაცა კმედითი ნაბიჯების და ისე განაიხლა ყური დავაკვირდეთ ახლა წეგან განცხადებებს მოუსმინეთ რამ ერთი კვირის წინ იყო თუ არ ვწდები ერთ-ერთი ოპოზიციონერი ამბობდა რომ ჩვენ ყველა იმიტომ კი არ უნდა გავერთიანდეთო რომ რაღაც საერთო სიები და რაღაცა ქონდეს იმიტომ უნდა გავერთიანდეთ რომ იმ 5%-ის ბარიერს ნახე რა კარგად შეულობენ სწორად მიხავთ 5%-იან ბარიერს ვინც ვერ გადალახავს იმის ხმები ჩვენ გვეკარგებო და ესეთები ბევრია და არც ერთი ხმის დაკარგვას არ აპირებენ. მსგავს ნაბიჯებს ყოველ შემთხვევაში მე ვერ ხედავ რომ ასე რაღაცა დეტალებში მიყვებოდეს ქართული ოცნება რომ რაღაცა ხმები არ დაკარგოს. მე ესეთ რამეს ვერ ხედავ. კარგია ფეხბურთის თამაში, კარგია ბატონ ბიძინას 29-ში რო გამოვიდა და მართლა მთელ ერს მოეჩვენა რომ გურწფერი იყო თვითონ ამ გამოსვლაში და მართლა რაღაცნაირად მივენდეთ და მარა ეს საკმარისი არ არის. მეტი გადასადგმელი ნაბიჯები საერთოდ აბსოლუტურად დღეს დამოკიდებული ვიმართ რუსეთს. ჩვენ ომის დაწყებამდე უკრაინაში ვამბობთ რომ სანამ რუსეთი ესეთ მდგომარეობაშია და პატარა ხელისწაშველებად ეგონათ რომ მარტო იყო და სანამ ხელისწაშველებაც კი რაღაცას ნიშნავდა, მაშინ უნდა დაგვეწყოთ ჩვენ რომ რაღაცა მადლიერების გრძნობის ხარისხი მაღალი ყოფილიყო რუსეთის მხრიდან. დღეს სხვა რუსეთია უკვე. ორი წლის თავზე რუსეთი ის რუსეთი აღარ არის და მე არ გამოვრიცხავ რომ არც კი ჩათვალოს ღირსად ჩვენი ხელისუფლება რომ დაუჯდეს მოლაპარაკებებს მაგიდასთან. თუმცა ჩვენ ხედავთ ახლა ჩვენი პარტიის მუშაობაც ამით ძალიან გამოკვეთილია. ამ ვიზების თემა, ფრენების თემა, ეხლა უკვე განცხადებები გაკეთდა რომ ზადარიან დიპლომატიური ურთიერთობის დათბობისთვის, აღდგენისთვის რაღაცა, მაგრამ შემხედრი ნაბიჯები არაფერი არ იდგმება აქედან. სიფრთხილე გასაგებია, ქართული ოცნება ფრთხილობს, იმიტომ რომ საგარეო ვექტორზეც მოდი პირდაპირ თქვა, გარკვეული ბევრი რამე არ არის. მხოლოდ და მხოლოდ იქნება ახალი დაძაბულების კერები. ახლა მოდი პირდაპირ თქვა, ახლა მე მაინც ფიქრობ და იმედი მაქვს, რომ ეს დაძაბულების კერები ემსახურება იმას, რომ ქართულად როგორ იქნება, ნარავნე რო თანატოლად რო დაჯდნენ მერე მოლაპარაკებების მაგიდასთან, თორემ ეს რო ყველაფერი ემსახურებოდა, თუმცა მზადება შეიძლება ვერ მოხერხდეს ერთ მაგიდასთან დაჯდება, მაშინ გარდაუვალი ბრძოლები ხა შეიძლება ბევრი ქვეყანა საერთოდ გაქრის რუკიდან და ხვალდაზე ქსუ სხვა სიტუაცია დაგხვდეს. ამიტომ სასწრაფოდ არის გადასადგმელი ნაბიჯები რუსეთთან მიმართებაში და რუსეთის განცხადებებზე ქართული ოცნების დეპუტატების მხრიდან მაინც მინიმუმ ქილიკები და ისრების გადატანა რომ თურმე ნაციონალური მოძრაობის წისქვილზე ასხამს მათი განცხადების წყალს, მინიმუმ ეს არ უნდა კეთდებოდეს. ეს ალბათ იმიტომაც ხდება რომ ქართულ ოცნებაში ახლა ის ისტაბლიშმენტი რაც ჩანს ხშირად ეკრანზე, ანუ რუსეთში ალბათ ნამყოფები არიან, მაგრამ რუსეთს არ იცნობენ შიგნიდან. ანუ რუსეთთან შეხება არ ქონიათ. და მე პირადად ხანდახან რო უსმენ მათ განცხადებებს რუსეთზე, კი არის იქ ორი აზრი, ერთი ის რომ ამით თქვათ ანიველირებენ და აბალანსებენ, მაგრამ თუ ის მეორე კომპონენტი რაც მართლა იკვეთება იქ და უბრალოდ ესეთ ბანალურად ჩანს რომ ელემენტარულად არიციან ეს ქვეყანა, ეს რა თქმა უნდა არის ჩვენთვის საქართველოსთვის ტრაგედია, თუ ხელისუფლების წარმომადგენლები მხოლოდ ამიტომ აკეთებენ ამ განცხადებებს. აი ერთი მაგალითი რთულად ვისაუბრო. აი ერთი აი მაგალითისთვის მინდა აი ვიკითხო და ვინც ჩახედა აი პუტინის რუსეთი ავიღოთ, ხო? ელცინის შემდეგ რაც არის სუ სხვა რუსეთია და მოდი ავიღოთ მიუხედავად იმისა რომ ეხლა გამოდის ამ მდგომარეობიდანაც ამ კლანჭებიდან რუსეთი, მოდი ვთქვათ. ძალიან ცნობილი ტერმინია რუსეთი გადააგდებს, გადაგვაგდებს რაღაც. ერთი შემთხვევა შეუძლია ვინმე და ასე მოიყვანოს, როცა პუტინის რუსეთმა ეს უყვართ ასე გამოთქმა, როცა სადღაც ხელშეკრულება დადო ან რაღაცა შეთანხმება მოხდა რაღაცა და ის არ შეასრულა. ვინმე შეუძლია? მთელი ეს პერიოდი ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთი გინდაც უკრაინასთან დაკავშირებით, გინდა არ ღვე ეს ხეშო, თვითონვე გამოვიდნენ თქვენს დრო გავწელეთო და ომისთვის მემზადებოდითო და ასე შემდეგ. კინდაც შევარნაძის დროს დაიწყო და მერე სააკაშვილიც ჩაეთრა ბოდიში ამ სიტყვაზე რუსეთში და იქ საერთო უსაფრთხოების იმაზე იყო ლაპარაკი და ნასკინული რუსეთი ვერიტანს გადაგდებას.
და იმიტომაც თვითავისი გადაგდებული მე ახლა ისტორიულ სიღრმეს იქ კიდე სხვა მიზეზებია, მაგრამ დღევანდელ რუსეთზე ვლაპარაკობ, მე არ მახსენდება. და ამას მოდი პირდაპირ უნდა შევხედოთ ამას თორე და ვინსაც ვისთვისაც ეს მთელი დასავლური ურთიერთობები არის ტყუილზე აგებული, მოდი პირდაპირ თქვა. გელაპარაკებიან ადამიანის უფლებებზე, ლაპარაკობენ, არ ვიცი, LGBT თემებზე. გელაპარაკებიან შენს ტერიტორიულ მთლიანობაზე და ლაპარაკობენ როგორ დაგშალონ, დაგარღვიონ, აკეთებენ უпроსტურად. გელაპარაკებიან მეგობრობაზე და უკან ანუ მთლიანად არის ტყუილზე აგებული. ეს ალბათ გამომდინარეობს იქიდანაც, მოდი ლიდერებსაც შევხედოთ. ვინ აი ეხლა რაც ჯგუფები იქნება დაწყებული ბრიქსიდან დამთავრებული არის ყველა აი ბოლოს შეხვედრამდე ხო შევხედოთ რუსეთის და კონკრეტულად რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის ირგვლივ რა ადამიანები იკრიბებიან რა ბექგრაუნდებისა და როგორი წონადი ქვეყნისაც და თვითონაც როგორი წონადი პიროვნებები არა და მე რე შევხედოთ დანარჩენ კიდაც ევროპას კიდა ამერიკას. ნუ ეს მაგალითისთვის გამოდგება თუნდაც ეს შანხაის თანამშრომლობის ხელშეკრულების წევრი ქვეყნების სამიტი რომელიც ასტანაში გამართა აი ორი დღეა მიმდინარეობს. ნუ სი ძინპინია ჩასული ჩინეთის ლიდერი ასევე თურქეთის ლიდერი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი, სხვა მასპინძელი ქვეყნის ხელმძღვანელი ხვდება მათ ეს ტოყაევი. საკმაოდ ბევრი წარმომადგენელი სხვათა შორის იყო ჩასული ირანის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი, რომელთანაც გამართა პირისპირ მოლაპარაკება პუტინმა და თქო ასეთი რამ, ესეც ყურადსაღები ფაქტია, რომ რაც არ უნდა მოხდეს ირანში ეს არჩევნები ჩატარდა ძალიან დაბალი იყო არჩევნებში მონაწილეთა რაოდენობა, მაგრამ ვინც არ უნდა იქნეს თქვათ არჩეული ირანში, ირანის პრეზიდენტად და ანუ ხელისუფლება როგორც არ უნდა იყოს, რუსეთი კვლავ გააგრძელებს ამ ქვეყანასთან ურთიერთობების ყველა დონეზე გაღრმავებას. ირანიდანაც იყო მოწოდება, რომ სამომავლოდ სოფლიოში ესე იგი ენერგეტიკულ ბაზარზე ძალიან მნიშვნელოვანია ირანული რესურსების გატანა. ბევრ საკითხებზე იყო საუბარი ამ შანხაის თანამშრომლობის წევრ ქვეყნების სამიტზე. დაისახა ბევრი გეგმები და რაც ყველაზე მთავარია, ბელორუსი იქნა არჩეული სრულუფლებიან წევრად. ნუ 10 ქვეყანა არის წევრი, 2 არის დამკვირვებელი ქვეყანა, რომელიც პოტენციურად შესაძლოა გახდეს ამ ორგანიზაციის წევრები, ესენი არიან ავღანეთი და მონღოლეთი და ბევრი არის პარტნიორი ქვეყნები. სხვათა შორის პარტნიორ ქვეყნებში არიან ჩვენი უშუალო მეზობლები, როგორც სომხეთი, ასევე აზერბაიჯანი, ანუ ორი ქვეყანა, რომელიც ერთმანეთთან არის ასე ძალიან რთულ მდგომარეობაში ამ რამდენიმე ომის შემდეგ და ეძებენ გამოსავალს, რომ დაახლოვდნენ, ისინიც კი არიან ამ ორგანიზაციის პარტნიორები. ანუ ეს არის რეალურად ანგარიშ გასაწევი ძალა და კომუნიკაში, რომელსაც მოაწერეს ხელი ამ სამიტის დასრულების შემდეგ, ამ ლიდერებმა პირდაპირ არის ნათქვამი, რომ სოფლიო არის უკვე მრავალ პოლარული. ანუ აღარ არის ერთმნიშვნელოვანი ჰეგემონი ეს ანგლოსაქსური სამყარო, ანუ ვაშინგტონის სახით. და სხვათა შორის ამაზე თავად ლუკაშენკომაც გააკეთა განცხადება ბელორუსის პრეზიდენტმა. ნუ ეს ქვეყანა ზეიმობდა ფაშიზმზე გამარჯვებას, ანუ განდევნას და გათავისუფლებას ამ ბელორუსის ტერიტორიის. ეს იყო ქვეყანა, რომელმაც ყველაზე დიდი ზარალი მიიღო სამამულო ომის შედეგად. უამრავი ადამიანი დაიხოცა და გადაწვეს და გადაგუგეს, კი უამრავი სოფელი და დახოცეს, ქალები, ბავშვები, მოხუცები, ანუ ბელორუსზე მოდიოდა ყველაზე დიდი დარტყმა მეორე მსოფლიო ომის დროს. ანუ პროცენტულად ყველაზე დიდი ადამიანური ზარალი განიცადა ამ ქვეყანამ. და კი ბატონო, ანუ ჩვენ სწორად აღნიშნეთ გიორგი, რომ უკვე არის ბევრი ლიდერი, რომელიც თქვათ იგივე ამ პუტინის გარშემო იყრიბება. სოფლიოს ყველაზე ესეთი განვითარებული ქვეყნები ეკონომიკის და რესურსების კუთხით
ახლა ეს დასავლეთის ქვეყნები გასაგებია, რომ დემოკრატიაზეა იქ აქცენტი და უფრო სხვა ტიპის მოწყობა არის, მაგრამ აქ არის საუბარი რესურსებზე. სამომავლოდ დედამიწისთვის რესურსები არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, რომ ქვეყნები ჩაითვალონ წარმატებულად. Да, ратქმა უნდა, ამ ყველაფერს ასევე უშლის ხელს ეს გადაუჭრელი პრობლემა, რუსეთ-უკრაინის ომი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა ეს ომი ადრე თუ გვიან, ратქმა უნდა, შეიძლება დასრულდეს და მართლაც დაждებიან და ხელს მოაწერენ რაღაც შეთანხმებას. მაგრამ ის შეთავაზება, რომელიც ჰქონდა პუტინს და ამ სამიტის ფარგლებშიც გამოიმეორა, რომ ძალაშია სტამბულის შეთანხმებები, რომელიც იყო უკვე რატიფიცირებული. მაგრამ ზელენსკი კვლავ ვარზეა, ყურად არც იღო ორბანის შეთავაზება, რომ ჯერ გააჩერონ საბრძოლო მოქმედებები, ხოლო შემდეგ დაჯდნენ მოლაპარაკებათა მაგიდასთან. ზელენსკი მაინც არიხევს უკან. უფრო მეტიც გაიჭრა ვაშინგტონისკენ და ტრამპს მოუწოდებს გააცნოს სამყაროს ის გეგმა, რომელსაც თავაზობს რუსეთთან დაკავშირებით. ტელემაყურებელს შევახსენებთ, რომ გამოცემა პოლიტიკომ გაავრცელა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ დახურული ხაზებით პუტინსა და ტრამპს აქვთ მოლაპარაკებები, იქ იყო შეთავაზება, რომ აღარ გაფართოვდეს ნატო აღმოსავლეთით, პირდაპირ თქვა იმაზე, რომ უკრაინა და საქართველო არ უნდა გახდნენ ნატოს წევრები. და ამავე დროს უკრაინას მოუწევს დაუთმოს რუსეთის ტერიტორიები, სადაც რუსეთი უკვე დგას და შემდეგ ამისა უბრალოდ შეთანხმდნენ, დაზავდნენ და შეწყდეს ეს ომი. სწორედ ეს იყო ერთ-ერთი გამაღიზიანებელი ფაქტორი, როგორც ჩანს, ზელენსკისთვის და ის მიმართავს ტრამპს, რომ გააცნოს სამყაროს ეს თავისი გეგმა. Ну, თავად რუსეთში მაგალითად პესკოვმა გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ არავითარი მოლაპარაკებები ტრამპთან არ იმართება და არც გამართულა ამ თემაზე. მოკლედ, პირველ რიგში გადაცემის დაწესი შეიძლებოდა, მაგრამ არაერთი მილოცო გააკეთა, არაერთი მილოცო გააკეთა პარტიის სახელით და მეც ვისარგებლებ ამ შემთხვევით და ბელორუს ხალხს მიულოცავ ამ 80 წლის იუბილეს, ამ ფაშიზმისგან თავის დახსნის დღესთან დაკავშირებით და რა ვიცი, წარმატებებს უსურვებ. საუკეთესო მაგალითია ბელორუსის მაგალითი და ამაზე უამრავ რამის თქმა ლაპარაკი შეიძლება, თუმცა ახლა მაგაზე მოდი არ ვისაუბრო. თქვენ რესურსებს შეეხეთ, ბატონ დავით, და სინამდვილეში როგორ არის, შენ განვითარებული ხარ თუ არ ხარ და რაღაცა ის არის ეს ჭკვიანი დასავლური ლიდერები, მოდი ასე ვთქვათ, ის ვინც კულისებს მიღმა არიან და თოჯინებივით მართავენ ამ ვინც ჩანან ამ ლიდერებს, ხო? ქვეყანას განიხილავენ პოტენციალურად, რისი მარაგები აქვს, რა შეუძლია, როგორ შეიძლება განვითარდეს და მოყარე თუ ხარ ამ ხარისში გიყურებენ და მტერი თუ ხარ მტერსაც ამ ხარისში გიყურებენ. ეხლა რუსეთთან რატო არის, ეხლა რუსეთთან თუ შეიძლება თუ არ მეშნება ის რაც ნაპოვნია, ხო, რაღაცა 100 ტრილიონის ქონე იმას რესურსებს ფლობს და ალბათ რავი 10%-ს არ არის, კიდე რამდენი აქვს, აბსოლუტურად არის თვითკმარი ქვეყანა. და სწორედ ეს გახდა აი მიმზიდველობის, ესე იგი ხარისხი ამან გაზარდა რუსეთის ირგვლივ, რატომაც იკრიბებიან ეს სხვადასხვა ფორმატში. კიდევ ერთხელ ამბობ, ნუ ბრიქსით გინდაც ეს შანხაის თემა, გინდაც მოდი ახლო აღმოსავლეთის იმა ირანთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. იმიტომ რომ გარანტია იმისა, რომ მათი ქვეყნებისგან ევროპაც მათ შორის, ხო, ევროპას თუ ვინმე არაწყობს დღეს რუსეთთან კონფლიქტი, ეს არის ევროპა. ევროპა არის ფაქტიურად დაღუპული რუსეთის გარეშე და ის კლანჭებიც, რაც საქართველოში გამოიჩინეს, როგორმე საქართველოზე კონტროლი არ დაიკარგოს, სწორედ აქედან გამომდინარეობს. თქვენ რუსეთის რესურსების გარეშე ევროპა რაც არის უკვე ხედავთ და ალბათ იმ წლებს დაუბრუნდება, როცა სუნამო გამოიგონეს ტანს რო ვერიბანდნენ უწყლოობით, ხო? ხო და ამიტომ ეს პროცესები აქლიანად არის ბმაში. ჩვენ ახლა კარგი იქნებოდა შანხაის თანამშრომლობის კი, ხო, მანდ საქართველოს გვეხილა დამკვირვებელი თუ არ იქნებოდა, რა მიწეულ სტუმრად მაინც, მაგრამ და აქ ჩვენ ვახსენეთ სომხეთიც იყო და აზერბაიჯანიც, აქ სუვერენიტეტის ხარისხი ჩვენ ხო ხედავთ არის ძალიან დაბალი და ეხლა იდგმევა აქეთკენ ნაბიჯები და სწორედ ამას არ უკპატიობენ.
ის რაღაცა მშრალი 2-3 კანონიც კი ლამისა ხელში გვაგვადინონ, ხო? ამიტომ შანხაის და ბრიქსზე და ასე შემდეგ ლაპარაკი კი არა 3+3 ფორმატი რაც კი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენთვის და თუ აქტუალურობა არ აქვს ახლა ამას დაკარგული მომავალში გაგრძელება აუცილებლად უნდა ვიყოთ სომხეთ-აზერბაიჯანის გვერდით ჩვენ როცა აქ იქნება თემები ჩვენს ამ რეგიონზე ჩვენ არ უნდა გამოგვჭეს ასევე ის ფაქტი რომ საგარეო საქმეთა მინისტრი სომხეთ მირზოიანი ხო ჩამოსული იყო ილაპარაკის აქ ტურიზმზეც და ეკონომიკური ურთიერთობების და ვაჭრობაზე და ასე შემდეგ რომ ათეულშია და რაღაცა მაგრამ ჩვამიზნები უფრო რა თქმა უნდა და როგორც ყველა პოლიტიკოს ალბათ სომხებსაც განსაკუთრებული ნიჭი აქვს ჩვენ განცხადების ბოლოში ვნახეთ რომ მიმდინარე გეოპოლიტიკური მოვლენებიდან გამომდინარე იმედი გვაქვს ერთობლივი თანამშრომლობისა და ურთიერთობის ამ სფეროში. ეს ნიშნავს იმას, რისთვისაც შეიძლება დასავლეთმა სადოს საქართველოს აყირავება, ხელისუფლების აყირავება, რომ როგორმე ეს ერთ ქვაბში მოაქციონ სომხეთი და საქართველო, ну აქ შეიძლება ახლა ამის დიდი სურვილი აქვს. გავიხსენოთ, საფრანგეთს და აშშ-ს ხელშეკრულება ამ გაუბიცებსზე 15 თვიანი პერიოდი აქვს. ამ პერიოდში უნდა მოასწრონ აქ ან ხელისუფლების აყირავება, ან ამათი დაყოლიება, რომ აქ დერეფკალიური გაიხსნას და ну ეს რასაც გამოიწვევს საქართველოსთვის გასაგებია, მაგრამ იქნება დიდი აფეთქება კავკასიაში, ხო? ასე რომ ამ კუთხითაც ძალიან დაფიქრება გმართებს, ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ვინ რას გვთავაზობს კი არა სიტყვით, ვინ რას წარმოადგენს საქმით, ვინ არის მართლა გადამგდები და მატყუარა და ვინ არა და ვინ არის მართლა ჩვენი რეალური მეგობარი. აქ მოდი ესეც არ მინდა ვთქვა რომ ვიღაცა მეგობარია და ვიღაცა ვისთან ვისი ინტერესები ემთხვევა ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. რასაც თქვენ ახლა ყვებით და რასაც ბზანებთ ეს ნუ გეოპოლიტიკური კონტექსტია, მაგრამ უფრო სიღრმეებში რომ შევიდეთ, ანუ ეს ყველაფერი მიბმულია, რა თქმა უნდა, აქ შიდა არსებულ პოლიტიკურ განწყობებზე და გადანაწილებაზე. შესაბამისად, ისმის კითხვა აი ეს ხალხი, რომელიც პირდაპირ იყურება დასავლეთისკენ, რომელსაც იმედი აქვს, რომ დაეხმარებიან, და ნუ პრინციპში ეხმარებიან იმ ეგრეთ წოდებულ აგენტების შესახებ კანონზე აღარ გავამახვილებ ყურადღებას. შეიძლება თუ არა რომ ითქვას რომ მათ პრინციპში წარმოდგენილი აქვთ რა შეიძლება აქ მოხდეს. მაგრამ წინსწრებად იციან რა რომ ეს ასეთი უბედურება შეიძლება აქ დატრიალდეს. უნდა იყოს თუ არა უფრო მკაცრად მათ მიმართ საკითხი დაყენებული. რატომ არ ხდება ეს? ხომ არ არის ეს უბრალოდ იმის ანტურაჟი რომ აქ ჩვენ დემოკრატიული პრინციპების ქვეყანა ვართ, ჩვენ ეს ხომ მხოლოდ განცხადებებია, ყველა პოლიტიკოსა აქ უფლება თავისი ლოზუნგებით, თავის განცხადებით, თავის სოფხედველობით აკეთოს ის საქმე, რაც მიაჩნია სწორად, მაგრამ ჩვენ ხო წინსწრებად ვიცით რომ თუ ეს რადიკალური ოპოზიცია, ყველაფერს ეცდება საიმისოთ რომ გამოიყვანოს მართლაც აი როგორ თქვა ახლა მიამიტათ მათი მხარდამჭერები, რომლებმაც არიციან რა შეიძლება ამას მოყვეს ხვალზე ან მასზე. ეს ხომ ქვეყანაში გამოიწვევს რეალურ უბედურებას. უფრო ჯეროვნათ რომ აუხსნათ ტელემაყურებელს რომ თუ კი აი მიბმულია ყველაფერი იმასთან, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ თქვენ ახსენეთ ჰაუბიცებთან დაკავშირებით ფრანგებთან დადეს ხელშეკრულება. ასევე ყურადსაღები არის აი მასტანას ველზე. ასტანაში გამართულ ამ სამიტზე ალიევისა და პუტინის პირისპირ შეხვედრა, სადაც ალიევი საკმაოდ გამჭრიახ და ბრძნულ განცხადებებს აკეთებს პუტინის გულის მოსაგებად, რომ ჩვენთან 100,000-მდე ადამიანი ყოველწლიურად სწავლობს რუსეთის უმაღლეს სასწავლებლებში, მილიონამდე არის, ნახა, 10 მილიონს უტოლდება თითქმის უკვე აზერბაიჯანის მოსახლეობა, ნუ 8-დან 10 მილიონამდეა, მილიონამდე ადამიანი საუბრობს რუსულ ენაზე. სასწავლო პროგრამებში, ანუ 1500-ზე მეტი რუსული სკოლა არის აზერბაიჯანში. და კიდევ განაცხადა იმის შესახებ, რომ თავად აზერბაიჯანულ სკოლებში რუსული არის მეორე ენა, რაც იმას ნიშნავსო, როგორ ალიევის სიტყვებს მეორებ, რომ მთელი ათეული წლები გაგრძელდება ეს ურთიერთობა აზერბაიჯანსა და რუსეთს შორისო. ანუ ნახეთ სად იმალება სიბრძნე ამ ერის და ამ ქვეყნის ლიდერის.
ვინ თუ არა ისინი უნდა ყოფილიყვნენ ყველაზე მეტად გულნატკენები და ასე ვთქვა დაპირისპირებულები რუსეთთან, როდესაც საბჭოთა შენაერთებმა, ნუ პრინციპში მაშინ დაიშალა ეს საბჭოთა კავშირი, პირდაპირ უჭერდნენ მხარს სომხურ ასე ვთქვა შეერაღებულ ძალებს ყარაბახში დამკვიდრებისთვის. კი ბატონო, მოდი ნახეთ პარალელების გავლება შეიძლება. მოდით ახლა მაგალითს მოვიტანეთ აზერბაიჯანს და საქართველოს შორის. ახლა ის რომ სუვერენიტეტის ხარისხი აზერბაიჯანს საქართველოს შორის რაღაცა რადიკალურად რაღაცა ძალიან უფსკულია ამათ შორის. მაინც თქვათ, ახლა ჩვენ რა გავაკეთეთ ისა დავით რუსეთი და საბჭოთა კავშირი დაიშალა, ჩვენ არ ვიცი დასავლური კურსი ავიღეთ. ისე რომ გინებით ბოდიში და ფურთხებით ლანძღვით ყოველდღიური მათ შორის ზურგი ვაქციეთ მართლა ვისეც ვართ სინამდვილეში დამოკიდებულები და ასე შემდეგ და სასწავლებლებში მეორე ენაზე ვთქვით, მეორე კი არ ლამის პირველი ენაა ინგლისური და დღეს რუსულენოვანი მოსახლე ახალგაზრდობა თითქმის საქართველოში არ ყოფს. ახლა ეს ერთიო რომელსაც დედა რუსი ყავს, რაღაცა რუსული სკოლა დაამთავრა და მე რაღაც და რაღაც ან სამუშაოდ არის მამამისი რუსეთში წასული და ყოველდღიურ რუსეთ თორემ როგორც ასეთი გამოზრდილი თაობა ჩვენ რუსულენოვანი არ ყავს. ეს ერთი ამხრევ აზერბაიჯანი წელშია გამართული. მისი ესე იგი ილხამი კი არა ჰეიდარიდან დაწყებული და ილხამის ეს გინდა დიქტატურა დავარქვათ ახლა იმას და რაც გინდა აბსოლუტურად ეროვნულად გათვლილი ნაბიჯები მოთმინებით რაც თავარია კარგად თამაშობდა ორივე ფლანგზე და სასურველ შედეგს მიაღწია ყარაბახთან მიმართებაში და ის აქცენტები რასაც ალიევი ახლა პუტინთან საუბარში განცხადებებში იმაზე აკეთებდა ეს არ არის ლიტონის სიტყვები მართლა ესეა და აბსოლუტურად და საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებიც ესე არიან ერთადერთი რუსულენოვანი მოსახლეობა არარუსული რუსი ხალხისა საქართველოში ისინი არიან აზერბაიჯანელები და სომეხი ეროვნებით სომეხი მოსახლეობა. ქართულ მოსახლეობაში ზეა არ ყოს. ეხა პირიქით პარალელები გავაკეთოთ. საქართველოში რა მოხდა? აი დახმარებებზე საუბრობთ და ეხმარება თუ არა დასავლეთი. მილიონებს რო ურიცხავს ამას თავი გავანებოთ. სპეციალისტები რო ჩამოყავს და სეზონზე 500 და 700 და ნუ გინდაც 400 ადამიანს რო გიზრდის როგორ ააყირაო სახელმწიფო და შენ რო ამ დროს ჩუმად ხარ და ვერაფერს ვერ ელევი ამასაც თავი გავანებოთ და უნივერსიტეტები და სასწავლებლები თლიანად რო მაგათი აგენტურითა სახელმწიფო სასწავლებლებზე მაქვს ლაპარაკი საიდან სახელმწიფოდან ილიცხება ფულები და ეს ახალგაზრდობა რო წაგართვა რომელიც ჯერ 35 წლის არ არის და ისეთ დროს დაიბადნენ როცა აქ მაგათი მამა სოროსი ბატონობდა და მათი გამოზრდილები არიან და დღეს რო ვერანაი შინარში რო არ შემოდიან და ვეღარაფერს ვეღარ აგებინებ ამ ხალხს ეს არის იმ პოლიტიკის ბრალი რაც ეს 30 წელია საქართველოში მიდის. ერთადერთი პლუსი რაც გაკეთდა საქართველოში ოცნების ხელისუფლების დროს ეს არის რომ შეჩერდა პროვოკაციები რუსეთის მიმართულებით აფხაზეთის მიმართ სამაჩაბლოს მიმართ რაღაცნაირად და მეორე ფრონტის არ გახსნა და მშვიდობის შენარჩუნება, მაგრამ მოდი ვიყოთ რეალისტები და ის რომ ახლა ამ ხელისუფლებას მოვთხოვოთ რა აი მაგალითად არის გამოყოფილი სასწავლო კვოტები საქართველოს მიმართაც, მაგრამ სტუდენტი რომელიც უნდა წავიდეს ეგ ისწავლოს ენა არის. ამას კვოტები აღარ უშვის. აქ მე განათლების სისტემაშია ცვლილებების შესატანი. რაღაც თაობა უნდა წამოგვეზარდოს, რომ თუ ქართულივით არ იცოდნება, რუსული მინიმუმ ინგლისურივით მაინც რო იცოდეს და სალაპარაკო ენა მაინც რო მეც როცა სასწავლებელში გაიღრმავს და ეს არის თან ჯაჭური რეაქციასავით მიყვება უამრავი თემა. ამ ხრივ ჩვენ ძალიან ჩამორჩებით არა მარტო აზერბაიჯანთან და სომხეთთან, თუნდაც ახლა რო გადავხედოთ ჩვენთან ახლა მოდაშია, საქართველოში ოდითგან იყო პრინციპში უმაღლეს განათლებაზე ყოველთვის სწრაფვა, ჯერ კიდე კომუნისტების მმართველობის პერიოდში ერთ ადგილზე 30 და 28 და რა ვიცი უამრავი ადამიანი კონკურსი იყო, საკმაოდ დიდი კონკურსი. მაგრამ დღეს რაც ტენდენციაა და მეც ვაკვირდები და ვამჩნევ,
ანუ ყოველი მეორე არის დოქტორი, მაგისტრი, პროფესორი, ძალიან ბევრია და ეხლა მათი აი ინტელექტის კოეფიციენტი რო ვიცი, უბრალოდ მე რამის გამიჩნდა რაღაც კომპლექსი რომ სურვილი რომ მქონდეს თქვათ ხარისხზე ან საკანდიდატოზე ან სადოქტოროზე, ამის სურვილიც არ მაქვს. აი დაახლოებით რა ვიცი აი რას შეიძლება რომ შევადარო რომ დიოგენი კასში ცხოვრობდა და რომ დაინახა რომ ხალხი პეშვით სვავდა წყალს მდინარეზე ის კოკაც გადააგდო რომ თურმე იმით შეიძლება ანუ არ ვიცი ახლა რამდენად გამომივიდა ეს შედარება მაგრამ რისთვის მინდა მე ის ხარისხი ამ კლუბში რისთვის ვიყო თუ კი ვატყობ რომ ამ ადამიანებთან ვერაფერზე ვერ ვილაპარაკებ დავით აი ცოტა იცით ასეთი დოქტორი და კანდიდატი ან თუნდაც ეს ახალ გამოჩეკილი და ახალ დამთავრებული ბავშვები რო არიან ამ ზოგიერთ აჭრელებულ უნივერსიტეტებში უკვე პროფესორები და ასოცირებული პროფესორი და ესეთი წოდებები აქვთ რა ხო და აი რადგან ახსენებდით ამ რუსეთის მე კვალიფიკაციის ამაღლებაზე გახდით ერთხელ დიდი ხანი გავიდა მას მერე და ვიცი რა დონეზე შრომობენ იქ თუნდაც უმაღლესი განათლების მიღების შემდეგ მაძიებლები, ასპირანტები და აი ეს კვოტები რომელიც გამოყოფილია მეც დიდი სიამოვნებით თქვათ დღემდე არ უკარგავ იმეც რომ მოвахერხებ უბრალოდ ოჯახი, სამსახური, ყველაფერი ეს ერთად არ მაძლევს საშუალებას რომ უფრო ხელფეხი გამეხსნას ამ მიმართულებით რომ იქ რუსეთში ახლა ხშირად კიდე ესეთ უარყოფითი კონოტაციით ქილი კობენ ხოლმე გიმოზე ხდებით, ანუ გიმო არის ერთ-ერთი უძლიერესი სასწავლებელი რეიტინგში არის, მსოფლიო რეიტინგში ეს სასწავლებელი. საქართველოში საკმაოდ ანუ დიპლომატები ყავდა ჩვენ უამრავი დიპლომატები, ეს ეგრეთ წოდებული ძიპაკაძემია რუსეთის და ეს გიმო ორი უმაღლესი სერიოზული სასწავლებელი, არა ალექსანდრე ჩიკვაიძე და ზურაბი შოშტაიშვილი და რა ვიცი უამრავი დიპლომატები ყავდა ჩვენ, ვინც დაამთავრა ეს სასწავლებელი. მაღალი რანგის დიპლომატები და რატო არის ეს საქილიკო ახლა ის გოგო რომ მოხდა შემთხვევით მამამისის ministrobis პერიოდში როდესაც გამსახურდიას ხელისუფლება სამხობდნენ და იქ რაღაც გამოვიყენებს სიტყვას ლაზეიკა იყო და ამიტომ გაუშვეს სასწავლებლად და იქ დიპლომი აიღო ამ სასწავლებლის ეს არნიშნავს იმას რომ მისი სოფხედველობა ახლა რასაც აკეთებს და რომ ხედავთ მგიმო იყოს ამის გამო ხელწამოსაკრავი უმაღლესი სასწავლებელი. ეს ძალიან დაბიო მიდგომა არის ამ კუთხით. აი საფრთხეობრივ დონეზეც კი დავით ახლა ჩვეულებრივი ადამიანები ვართ და ან ახლობეს დაჭირდა ოპერაცია, ან ჩვენ დაგჭირდა ან რაღაც. როგორ ექიმებს ვეძებთ ხოლმე? აი მოსკოვში დაამთავრა, მოსკოვში იმუშა. აი სუ მაღაზია ხოლმე ლაპარაკი, აი დავაკვირდეთ, მაგრამ არის სხვა დანარჩენ ქვეყნები, ტრენინგი გაიარა ერთთვიანი. ორთვიანი რაღაცა ისინი ჩამოაქვთ და რაღაცა აი დახაზული სქემებით რაღაცა მუშაობ. აბსოლუტურად სხვა განათლების დონეა, იმიტომ რომ შენარჩუნებული იქნა საბჭოთა სისტემა, ამ განათლების სისტემა და დღეს რუსეთის ფედერაციაში სწავლა აძლევს განათლებას და აყალიბებს ადამიანს აბსოლუტურად აი განათლებულ ადამიანად. დღეს საქართველოში რა ხდება? საქართველოს ამხრივ გვაქვს კატასტროფა. საერთოდ ლაპარაკია რაზე, რომ სასწავლებლე შეიძლება ისწავლებოდეს რუსეთი ცუდია და მიტინგზე უნდა გავიდეთ და ევროპა კარგი და ეს ნიშნავს ცნობილი ის არის კადრები იმისი ჯაფარიძის რო ეს ნიშნავს მეტ ფულს მეტი აი ამის მეტი სასწავლებლე ჩვენთან და გენდერი ისინი თემები და ეს განათლება კი არა ჩვენ იმაზე მეტ წუნპეში ვართ ვიდრე ვიღაცას გონია და ამ წუნპედან ამოსვლის თეორიული შანსები რო გაგვიჩნდა განათურამე დაიწყო სასიკეთო თეორიული შანსები რო გაჩნდა ამაზეც კი ისტერიკაში არიან ჩავარდნილები ნუ დასავლეთი და მათი საცეცები და ყველაფერს აკეთებენ ამისთვის კი ბატონო ლევან ხაბეიშვილი ნუ როგორც ჩანს შედგა ამათი პოლიცაბჭო ამ საინფორმაციო დაიჯესტში ერთი მეორის მიყოლებით მათი სურათებია ამ ლევან ბეჟაშვილის ამ ლევან ხაბეიშვილის და ხაბეიშვილი ამბობს ასეთ რაღაცას სხვა ქვეყნიდან 300-დან 500 კუნთმაგარ პირის ჩამოყვანამდე იგეგმება რომლებიც არჩევნებზე თავპირს დაამტროვენ ოპოზიციის მხარდამჭერებს
და ამბობს ასეთ რამეს, რომ ჰკითხეთ კალაძეს და კობახიძეს ნურმაგომედოვთან შეხვედრა ხომ არ უკავშირდებოდა ზონდერების ჩამოყვანას. ესე იგი, რაღაცა მჩხიბაობის ალგორითმებს აწყობენ ესენი. თუ დაინახავენ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები შეხვდნენ რომელიღაც სპორტსმენს, თუნდაც კუნთ მაგარს, ან ბოქსიორს, ან კიკბოქსიორს, თუ რა ვიცი, სხვადასხვა სახეობებია, ხო? აქ უკვე რაღაც ასოციაციურ ესეთ წყობას აწარმოებენ, რომ რა შეიძლება მოხდეს. ეხლა ეს ინფორმაცია საიდან უნდა კონდეს, რომ ძგეგმავდნენ ასეთ რამეს, რომ ჩამოიყვანონ 500 კუნთმაგარი ვიღაც ზონდერი. ეს საიდან აქვთ ასეთ ინფორმაცია? მე მწუნეთ ბატონო დავით. ეს ხომ ჩხიბაობა. მაყურე ჩვენი მაყურებელის დავარწმუნო იმაში, რომ 500 კი არა, 1000ობით ადამიანი კუნთმაგარიც ჭკვიანიც, განათლებულიც და სამშობლოზე შეყარებულიც და ასე შემდეგ გამოინახება კი არა არიან საქართველოში ისეთი ვაჟკაცები, რომ ცხვირპის კი არ დაამტვრევენ და სისხლსაც დაურიან ქვეყნის გულისთვის. იმ საფრთხის თავიდან ასაცილებლად, რასაც ესენი უმზადებენ დღეს საქართველოს. ამაზე თუ ხელისუფლების მხრიდან ნება იქნება. ერთადერთი რის გამოც ესეთი ხალხი გაჩერებულები არიან იმიტომ, რომ ხოლდაზე ქართულ მოუცნებამ ისენი არ ჩაყაროს მერე ციხეში და რაღაც. სად ჭირდება ქართულ მოუცნებას ზოგადად დღევანდელ ხელისუფლებას წასვლა და ვისი ჩამოყვანა იქით მოვამარაგებთ სამეზობლო სახელმწიფოებს ესეთი ადამიანებით. უამრავია ესეთი რახან ტელევიზორში არჩანან და არ ეთმობათ, ესე ვთქვათ, ეთერები, ელემენტარულად სპორტსმენები ავიღოთ, სპორტის განხრა ავიღოთ, რამდენი ჩემპიონი ყავს დღეს საქართველოში, ყველა განხრით. და რამხელა მიღწევაც იყო ეს ფეხბე. ეხლა მანდ მოდი როგორი რაღაცა იცი, თვითონ რასაც აკეთებენ, ეს ყოფილა ძალიან ისეთი აი кай იარაღია, შენ რასაც აკეთებ და ხარ, ის უნდა დააბრალოს სხვას. ეხლა რა მოსატანია ღმერთმა შემინდოს და შენდობას ხო უწმინდეს, უნდა ვთქვა, რომ რასაც მთელი ცხოვრება ებრძოდა უწმინდესი, ბოლოს იმას აბრალებდნენ უწმინდეს. ასე არის ყველა თემაში. ამ ყველაფერს დარწმუნებული ვარ, თვითონ აორგანიზებენ ახლა. ცდილობენ, იმიტომ რომ ის ასე ვთქვათ, ჯგუფი, რაც ახლა, რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ აქციებზე, ესენი არ არიან მეომარი ჯგუფი. ესენი არიან უბრალოდ ამრევები, ნუ საღებავ შეგასხამენ, ალბათ მოგანერწყვებენ, სხვა ამათ არაფრის თავი არ აქვს და ნარკოტიკს გაიკეთებენ და რავი, ბიჭი კაბას ჩაიცმებს, ქალი შარვას და და ამათ მეომრები მართლა ჭირდებათ და იმ არეულობისთვის და ყავთ ესეთები. აქაც ყავთ ალბათ, იქაც ყავთ, ეს დარწმუნებული ვარ და ზუსტად ვიცი, რომ სუს ესენი აღრიცხვაზე ყავს სახელმწიფო უსაფრთხოებას და საზღვრებიც კარგად კონტროლდება, სხვათაშორის ახალ გამახსენ და როცა სხვა ქვეყნის მოქალაქეები გააძევეს, იმედია ეგეთებს, ვისაც დაიჭერენ, არ გააძევებენ და აქ იმუშავებენ იმათთან, რა გეგმებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე რომ ხაბეიშვილის განცხადება ეს კიდევ ერთი დაცინვაა და არ ვიცი რა ელექტორატი, მათ ელექტორატია ეს, რომ რაღაცნაირად აჟურში მოიყვანონ და ტემპერატურა აწიონ, ასე ვთქვათ, და კიდევ ერთხელ სიფხიზლე შეუნარჩუნონ თავიანთ ელექტორატს. სხვა ეს არაფერი საერთო სიმართლესთან არ არის. ეს გადაცემის დასაწყისში ჩვენ ასე ვთქვათ საუბრობდით ამ გასამართ არჩევნებზე ოქტომბერში. ახლა თუ კი ქართული ოცნება მარტოა. და ანუ ცალკე დგას, არ ყავს ასე ვთქვათ სატელიტები. მაგრამ კონკურენტებში გულისხმებიან ეს გლობალისტური ძალების მიერ შთაგონებული ეს რადიკალები, რომლებიც ახლა რაღაც ფაფხურობენ და გაერთიანებებზე მსჯელობენ და ხან დღემდე მკითხაობენ უღირთეს გაერთიანებები თუ არა. რა თქმა უნდა, იქაც შიდა კონკურენცია აქვთ, როგორც ყოველთვის. ეს დაახლოებით ისეთი აი კადრია ცნობილი დათა თუთაშხიაში, როდესაც ჩაიხედებიან იქ თონეში, გაციებულ თონეში და ვირთხები რო ერთმანეთს ჭამენ. ეს ძალიან ისეთი საგულისხმო კადრი არის. ნუ ადრე გვიან ესეთი კადეჯგუფებები ხო ერთმანეთს მერე ჭამენ ხოლმე, მაგრამ ეს იქით იყოს. და აქით არის კიდე ფლანგი, რომელსაც ეწოდება კონსერვატიული მიმართულება. სხვათაშორის ეს ძალებიც უკვე იწყებენ ასეთ გაერთიანებას, ნუ ყოველ შემთხვევაში მედიაში იყო ეს კადრები, რომ იქ არაერთმა პარტიამ მოაწერეს ხელი
ამ გაერთიანებაზე, მაგრამ აქ თავი და თავი არის საინტერესო ის თუ ვისი კოლგის ქვეშ იქნებიან ესენი ყველანი. ანუ გამომდინარე იქიდან და ჩვენი მსჯელობიდან რომ რუსეთს აქ პრინციპში გარდა იმ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის კონტაქტი ასე პირდაპირ არავისთან არ აქვს და არავის თქვა კოლგათ არაზის. როგორ ფიქრობთ, აი ეს ძალები იქნებიან თუ არა ხელსაყრელები ისევ და ისევ ეგრეთ წოდებული საოლქო კომიტეტისთვის აქ საქართველოში? ვინაიდან რა პრობლემა არის, თუ კი ახლა ტრამპი მოდის ტრადიციულ, მან ხო ვიცით რა პოსტულატები აქვს, ტრადიციები, ქრისტიანობა, ოჯახი და ასე შემდეგ. ყველა ჩვენი ქართული კონსერვატიული ფლანგი ამაზე საუბრობს და აპელირებს. მოდით პირველ რიგში მოდი ეს რაღაცა ვიტყვი. სამი წუთი გვაქვს უბრალოდ. ჯერ პარტია შევეხებით, იმ მიმართულებას, რასაც რუსეთთან ურთიერთობის დალაგება ქვია, მოდი პირდაპირ თქვათ. გარდა სოლიდარობა მშვიდობისათვის პარტიისა, არც ერთ სხვა ჯგუფს, პარტიას, არასამთავრობო ორგანიზაციას, რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას არ მინდა გამოვჩეს იმათ გარდა, არავის შეხება არ აქვს და დღეს თამამად შეგვიძლია ამაზე ხაზგასმით ამაზე ვთქვათ. და ის ბუნებრივი ჩვენ მოკავშირეობას ვლაპარაკობთ, მე არ მგონია რომ რომელიმე ფლანგი, გინდა კონსერვატიული ფლანგი, გაერთიანებები, გინდაც ეს გლობალისტური ლიბერალური, მნიშვნელობა არ აქვს, არც ერთი მოკავშირე არ მიმაჩნია მე ქართული ოცნების. მოდი პირდაპირ ვთქვათ, ის უკვე დრო გვიჩვენებს და ხალხი თვითონ გადაწყვეტს მე ვინ ვისი მოკავშირე. მოდი პირდაპირ ვთქვათ, ერთ-ერთი ბუნებრივად მოკავშირე ეს ვერ დავარქვე, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ვცდილობთ ამ ფლანგზე, რუსეთ საქართველოს ურთიერთობის დარეგულირების ფლანგზე რაღაცა პოზიტივების შეტანას და შედეგებით სახეს და რაღაც და ქართული ხელისუფლების, ანუ საქართველოს ხელისუფლების ჩართვას რაღაცნაირად ვაიძულოთ, აკან ბუნებრივი მოკავშირეობა გამოგვდის, მით უმეტეს ჩვენ პარტიული ინტერესები გვერდზე გადავდეთ და ვინმეს არ ეგონოს რომ რაღაცა მაყურებლების ფორმაში ვართ, ეხლა ჩართულები ვართ აბსოლუტურად, თუმცა თავი გვაქვს შეკავებული, ჯერჯერობით გადაწყვეტება არ მიგვიღია ამ არჩევნებთან დაკავშირებით და ამ ფლანგზე ჩემის აზრით თუ ეს მოკავშირეობა ითვლება ეს ჩვენი მიდგომა ამ საკითხზე, რომიტომ სახელმწიფო ინტერესები გადის ზუსტად ამაზე, მაშინ ჩვენს გარდა ამათ არავინ ამ კუთხით არ ყოლია, ესე რომ ესე ვთქვათ მაშინ. და ის გლობალური ძალები თავს მე ჩემ თავზე შემილია ვთქვა, მაგრამ სხვაზე თავს ვერავიზე ვერ დავდებ და ახლა რამდენად ჩართულია კულუარების მიღმა რა ხდება რაღაცა, ეს ყველაფერი არას დაფარული, რაც არ გაცხადდესო და ყველაფერი გაცხადებადია, ღვთისნებაც ეგეთია და თვითონ ქართველი ბძენია, ქართველი ხალხი მოდი პირდაპირ ზურგის ტვინით გრძნობს ვინ სად რატო დგას და შენ მე მგონი თვითონ ჩვენთაგანი ესე ვარ და ყველა კარგად ხვდებით ვის რა ინტერესები ამოძრავებს დღეს ამ პოლიტიკურ იმას. დიდი მადლობა გიორგი გადაცემაში სტუმრობისთვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახლდათ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიცაბჭოს წევრი გიორგი არღვლიანი. ჩვენ შევხვდებით ხვალ 16 საათზე. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა.